მოგესალმებით, ეთერშია ღია ეთერის სპეციალური გამოშვება TV4-ზე. ახალამბებს მარიამ ხოდელიძე გაგაცნობთ. რუსთავის ცხელების ცენტრის პაციენტს კორონავირუსი დაუდასტურდა. COVID ინფიცირებული პირი ასაკოვანი ქალია და ის კლინიკაში საკარანტინო სივრციდან გადაიყვანეს. ღია ეთერის ინფორმაციით დადასტურებული შემთხვევა იმპორტირებულია და სომხეთში მოგზაურობას უკავშირდება. პაციენტი ამ დროისთვის თბილისის ინფექციურ საავადმყოფოშია გადაყვანილი. დღეს ცხელების ცენტრში 3 ახალი პაციენტია მოთავსებული, აქედან 2 რუსთავის მკვიდრია. ადგილობრივი სპეციალისტები მათ COVID-19-ზე 24 საათის განმავლობაში გამოიკვლევენ. რუსთავის ცხელების ცენტრიდან გაქცეული მამაკაცი იპოვეს და საკარანტინო სივრცეში დააბრუნეს. ამის შესახებ ინფორმაცია ღია ეთერში ნაგა საქმეთა სამინისტროში დაუდასტურეს. როგორც უწყებაში აცხადებენ, პირის მიმართ შესაბამისი სანქცია გატარდა და კანონმდებლობით განსაზღვრული ჯარიმა დაეკისრა. ცნობისთვის პაციენტი ცხელების ცენტრიდან გუშინ გაიქცა. ის ცხელების ცენტრში სასტუმრო გრანდ ვეჯინის საკარანტინო სივრციდან იყო გადაყვანილი. პაციენტს კორონავირუსი არ დაუდასტურდა და პროტოკოლის თანახმად საკარანტინო სივრცეში უნდა დაბრუნებულიყო, თუმცა კლინიკიდან გაიქცა. მამაკაცი სამართალდამცველებმა კვლავ საკარანტინო ზონაში დააბრუნეს. რუსთავში დავით გარეჯის ქუჩაზე მომხდარი აფეთქების შედეგად დაშავებული მამაკაცი გარდაიცვალა. 40 წლამდე მამაკაცი ჯართის ჩამბარებელ პუნქტში გაზის ბალონის აფეთქების შედეგად კლინიკაში შეყვანამდე გარდაიცვალა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით გამოძიება 240-ე მუხლის მეორე ნაწილით დაიწყო, რაც სამთო სამშენებლო ან სხვა სამუშაოების წარმოებისას უსაფრთხოების წესის დარღვევას გულისხმობს, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა ან სხვა მძიმე შედეგი გამოიწვია. რუსთავში ჭყონდიდელის დასახლებაში ხარის მიერ მიყენებული დაზიანებებით კლინიკაში გადაყვანილი მცირეწლოვანი ბავშვების ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. ისინი კლინიკიდან უკვე გაწერეს. შემთხვევა ბერიტაშვილის ქუჩაზე გუშინ მოხდა. ცხოველი ჯერ ქალს დაეჯახა, რომელსაც ბავშვი ხელში ეჭირა. ქალმა მსუბუქი დაზიანებები მიიღო. შემდეგ მსხვილფეხა პირუტყვი ზრდასრულ ადამიანს დაეჯახა, რომელიც ველოსიპედით გადაადგილდებოდა. ამის შემდეგ ხარმარქები დაზიანებები კიდევ 2 მცირეწლოვან ბავშვს მიაყენა. ბავშვებს დაზიანებების სახის არეში აღენიშნებათ. შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდარზე გამოძიება 124 მუხლით დაიწყო, რაც გაუფრთხილებლობით ჯანმრთელობის ნაკლებად მძიმე ან მძიმე დაზიანებას გულისხმობს. შემოყვანილია 4 წლის ბიჭუნა, რომელსაც აღინიშნებოდა ჭრილობა სახის მიდამოში მარჯვენა ტუჩის კუთხესთან. მშობლების თქმით, ბავშვმა ტრავმა მიიღო რქოსან პირუტყვთან შეჯახების შედეგად. ჩვენთან პაციენტს ჩაუტარდა კლინიკურ ლაბორატორიული კვლევები, პირველად სამედიცინო დახმარება. იქით ბინელებსაც დაეჯახნენ. ქალსა და შვილიშვილს დაეჯახა, აქ კიდევ 2 ბავშვსა. ერთ მუხლები აქვს გადაგლეჯილი, მეორეს ტუჩი და ამაში აქვს გადახეული იმასა, ტუჩზე ის დაადეს ნაკერები. სასწრაფო გამოვიძახეთ და არ მოვიდნენ მალევე. მერე ბავშვის მამას დაურეკე, მოვარდა გიჟივით, მაგრამ წაიყვანა საავადმყოფოში, მერე მოვიდა სასწრაფო. გაფრთხილებული გვყავს პატრონებიც არომა, ძროხებს მიუშვებთ, აი მიბრძანე. ბოდიში და ნაკლი, ყველაფერი ზედ არის ძროხებისა იქ. სარეც გაფენს ადამიანი, ზედ გადაუსვევენ და ნაგავი არის სარეცხის. ხელმეორე და სარეცხები არის. ჩემი ბავშვი გადაარჩა. ჩემი ბავშვმა თავი კი დაიმასქნა, რომ გაასწრო ჩემმა შვილმა. საერთო ჯამში 2 ბავშვი დაშავდა და ერთი ბავშვი ახლა სახლში წერს, 6 წლის არის, ის პატარა 4 წლის არის და ის საავადმყოფოში წერს. რომ აქ არის უპატრონო დასახლება, იმიტომ არავინ არ გაგცეს ყურადღებას. რო ვიძახით, არავის არ არჩირავს, არ მიაქვთ გულთან. ეს ჩვენი ბავშვები თამაშობდნენ, 4 ბავშვი. მანამ ეს ამბავი მოხდებოდა და მანამდე ამ ბავშვებს დაეჯახებოდა ეს რა ქვია იმას, ბუღა. მანამდე დედაშვილს დაეჯახა, ბებიას და შვილიშვილს. ბავშვები გამოუშვათ ჩვენ სეზონში, ჩვენ გვეშინია. იქ ძაღლი არის, იქ ძროხები არის, იქ კატები არის გამრავლებული და აი არ ვიცი რა გავაკეთოთ. აი ჩემი ბავშვი გუშინ ამის დაგლიჯა. ამიტომ აი ესე არ უნდა მომხდარიყო, რაც ეხლა მოხდა ჩვენს უბანში.
რუსთავის საგამოცდო ცენტრში ერთიანი ეროვნული გამოცდა ისტორიაში 2 სესიად ჩატარდა. საგამოცდო პროცესი ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გაცემული რეკომენდაციების დაცვით მიმდინარეობს. რუსთავის საგამოცდო ცენტრის ადმინისტრატორის ზვიად მურადაშვილის ინფორმაციით, ისტორიის გამოცდის პირველ სესიაზე 284 აბიტურიენტი იყო რეგისტრირებული. აქედან გამოცდაზე 15 აბიტურიენტი არ გამოცხადდა და ერთი კი 35 წუთის დაგვიანებით მივიდა. დადგენილი წესების მიხედვით დაგვიანების გამო აბიტურიენტი საგამოცდო პროცესზე არ დაუშვეს, ხვალ ერთიანი ეროვნული გამოცდები მათემატიკის გამოცდით გაგრძელდება. როგორც მოგეხსენება, დღეს დასრულდა მესამე ეტაპი, ისტორიის მესამე სესია იყო დღეს დილით. 282 აბიტურიენტიდან 16 არ გამოცხადდა, მათ შორის სამწუხაროდ ერთმა დააგვიანა. თხოვნა მაქვს, რომ მიაქციონ აბიტურიენტებმა ყურადღება საგამოცდო ბარათებს, რომ ყურადღებით იყვნენ და არ დააგვიანდეთ გამოცდაზე. რაც შეეხება გამოცდის მიმდინარეობას 7 გარემოში, მობილიზებულია სახანძრო, სასწრაფო დახმარება, დაცვის პოლიცია, პრობლემები არ გვაქვს, ამიტომ ყველას უსურვებ წარმატებას. პირველ კლასელთა რეგისტრაციის მეოთხე ეტაპი დაიწყო. პროცესი 20 აგვისტოს ნაცვლად დღეს დაიწყო და 31 აგვისტოს დასრულდება. საჯარო სკოლის პირველ კლასში მოსწავლის ჩასარიცხად ელექტრონული რეგისტრაციის და აუცილებელი დოკუმენტების წარდგენის ვადებიც გახანგრძლივდა. კერძოდ პირველი, მეორე და მესამე ეტაპების დასრულების შემდეგ სკოლებში დოკუმენტაციის წარდგენის პერიოდი 5 ივლისამდე გაგრძელდა. მეოთხე ეტაპის რეგისტრაციისა და დოკუმენტების წარდგენის ვადად კი 20 აგვისტოდან 10 სექტემბრამდე პერიოდი განისაზღვრა. შეგახსენებთ, რომ მეოთხე ეტაპზე გამოთავისუფლებულ ვაკანტურ ან დარჩენილ თავისუფალ ადგილებზე იმოსწავლეთა რეგისტრაცია მოხდება, რომლებიც პირველ, მეორე და მესამე ეტაპებზე ვერ დარეგისტრირდნენ ან სურთ რეგისტრაციის შეცვლა. პირველ კლასელთა რეგისტრაცია საჯარო სკოლაში იწყება მეოთხე ეტაპი დღეიდან და გაგრძელდება 31 აგვისტოს ჩათვლით. ახლა დღეს უკვე აღარ გვაქვს ესეთ მკაცრი შეზღუდვები, გაეზარდა თვალები და შეუძლიათ დღეიდან მიმართოს საჯარო სკოლებს მშობლებმა კანონიერმა წარმომადგენლებმა იმ თავისუფალ ადგილებზე, რომლებიც დარჩათ სკოლებს ან რომლებიც გამოთავისუფლდა პირველი 3 ეტაპის რეგისტრაციის დროს საბუთების წარუდგენლობის შედეგად. ჩაკეტილი მუნიციპალიტეტებისა და პანდემიის მიერ ყველაზე მეტად დაზარალებული სოფლების შემდეგ ქვემო ქართლის რეგიონის ერთ-ერთი მწვანე ზონა გარდაბნის მუნიციპალიტეტი ყურადღების ცენტრში მოექცა. გარდაბანში COVID-19-ის პირველი შემთხვევები გამოვლინდა. ვირუსული ინფექცია ბებიასა და შვილიშვილს დაუდასტურდა. პირდაპირ ეთერში გარდაბნის მუნიციპალიტეტის მერი რამაზ ბუდაღაშვილი გვერდდება. ბატონო რამაზ, მოგესალმებით, მადლობა რომ დაგვითმეთ დრო და მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თვეების განმავლობაში გარდაბანი რჩებოდა მწვანე ზონად და გამოვლინდა 2 ინფიცირების შემთხვევა ახლა. რომ გითხრათ მათზე ვინ არიან ეს ადამიანები, რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ და როგორია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიახ, რამოდენიმე დღის უკან გარდაბნის მუნიციპალიტეტში დაფიქსირდა 2 შემთხვევა. აღნიშნული პაციენტების მდგომარეობა დღეს მდგომარეობით არის დამაკმაყოფილებელი, თავს კარგად გრძნობენ, ასევე ჩვენ მუნიციპალიტეტის ჯანდაცვის სამსახურმა და შესაბამისი სამსახურები სრულ კონტროლს ამყარებენ, ავრცელებენ ამ აღნიშნული საკითხთან დაკავშირებით. მოძიებული არის ყველა კონტაქტი, უშუალოდ პირდაპირი კონტაქტი, ვისაც ჰქონდა აღნიშნულ პაციენტებთან დაკავშირებით და მათი კვლევის შედეგებით ყველა პასუხი არის უარყოფითი, ისე რომ გავრცელების საშიშროება გარდაბნის მუნიციპალიტეტში ამ ეტაპზე არ არსებობს. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრმა 40-ზე მეტი კონტაქტი გამოიკვლია. ეს არის COVID ინფიცირებული პირის ყველა კონტაქტი თუ ამ დროისთვის კიდე მიმდინარეობს კონტაქტების ძიება? რაც გამოიკვლია ჯანდაცვის სამსახურმა, ყველას პასუხი არის უარყოფითი. რა თქმა უნდა, ჩვენ კიდე მოძიებაში ვართ, ჯანდაცვის სამსახური ჩართულია, ყველა იმ კიდევ ერთხელ, რომ თუ სადმე ვისმესთან ჰქონდათ კონტაქტი, თუ აღნიშნული პიროვნებები იყოს გამოკვლეული. რამდენი ადამიანი იმყოფება კარანტინსა და თვითიზოლაციაში გარდაბნის მუნიციპალიტეტიდან ამ დროისთვის? კარანტინში იმყოფება 17 მოქალაქე და საერთო ჯამში გამოკვლეული იყო პირველ ეტაპზე 27 კვლევითი მასალა, რომელიც 67 კვლევით მასალაში შედიოდა კარანტინში მყოფი პირებიც და ისე რომ ყველას პასუხი არის უარყოფითი. პირველი ადამიანი, ვინც დაიფიცირდა გარდაბანში, ეს იყო ასაკოვანი ქალი. მაინტერესებს თუ არის მისი ინფიცირების წყარო ცნობილი ამ დროისთვის? ინფიცირების წყარო ამ დროისთვის
ცნობილი არის მიმდინარეობს კიდე დაზუსტება შესაბამისი სამსახურების მიერ და მეორე დადასტურებული შემთხვევა არის ამ ქალბატონთან დაკავშირებით, რომელიც იმყოფებოდა საკარანტინო ზონაში და იქ დაუდასტურდა მეორე პიროვნებას. დიახ, ასაკოვან ქალთან მიმართებაში არის ძალიან საინტერესო. საიდან დაინფიცირდა მაშინ ასე დაგისვამთ კითხვას? მაგაზე შესაბამისი სამსახურები მიმდინარეობენ და ატარებენ კვლევას. ხომ არ მიიღეთ კონკრეტული რეკომენდაციები ზომების გამკაცრების თაობაზე მუნიციპალიტეტში? ან ხო არ უნდა ველოდოთ რაიმე ზომების გამკაცრებას? ჩვენ ვიცით სხვა მუნიციპალიტეტების მაგალითები თუნდაც. ამ ეტაპზე მაგის საშიშროება გარდაბნის მუნიციპალიტეტში არ დგა, იმიტომ რომ ყველა კონტაქტზე გასულები ვარ, ყველა კონტაქტს ვისაც უშუალო შეხება ჰქონდა აღნიშნულ მოქალაქეებთან, ყველა გამოკვლეულია და ყველას პასუხი არის უარყოფითი. და რა თქმა უნდა კონტროლის ქვეშ არის ყველა მათგანი. დიახ, COVID ინფიცირებულ მეორე პაციენტზე კითხავთ, როგორც ვიცით, ეს არის გოგონა, რომელიც იყო აბიტურიენტი და ის ავტომატურად მოიხსნა გამოცდიდან და ასევე შეფასების და გამოცდების ეროვნულ ცენტრში აცხადებენ, რომ მისთვის არ იგეგმება არანაირი დამატებითი ინდივიდუალური გამოცდის ჩატარება. ამ შემთხვევაში თქვენ როგორ შეაფასებთ ამ ვითარებას, რაიმე უფლებების დარღვევას ხო არ აქვს ადგილი, ან თუ ხართ ამ კუთხით ინფორმირებული, როგორ შეაფასებთ ამ ვითარებას თქვენ? მაგ შემთხვევის შეფასებას მე ვერ შევაფასებ, იმიტომ რომ არსებობს შესაბამისი სამსახურები, რომელიც აღნიშნულ ფაქტს აფასებენ და მიიღებენ გადაწყვეტილებას. საზოგადოების გარკვეული ნაწილი მოითხოვს, რომ ამ გოგონას მისცენ უფლება, რომ გამოცდაზე დაუშვან. ამ შემთხვევაში რა პასუხი გექნებოდათ თქვენ? მე კიდევ ერთხელ ვიტყვით, რომ აღნიშნულ სიტუაციას, აღნიშნულ შესაბამისი არის რაღაცა იყო სოციალურ ქსელში გამოხმაურება, მაგრამ არიან შესაბამისი სამსახურები, რომელიც მიიღებენ გადაწყვეტილებას აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით. კარგით, ბოლოს კითხავთ მაშინ, ვინაიდან ორი შემთხვევა დაფიქსირდა გარდაბანში, რაიმე დამატებითი პრევენციული ღონისძიებები ხო არ გატარდა ამ პერიოდში გარდაბანში? რა თქმა უნდა, გატარდა ყველა შესაბამისი სამსახურები მობილიზებულები არიან და ატარებენ იმ კვლევებს და სადინფექციო სამუშაოებს, სადაც აღნიშნული იყვნენ გადასულები, დაფიქსირებული იყვნენ აღნიშნული პიროვნებები. მადლობა, რომ დაგვიწმეთ დრო და მონაწილეობთ გადაცემაში. მადლობა თქვენ. დღეიდან ღია სივრცეში კულტურული ღონისძიებების გამართვის აკრძალვა იხსნება. ღონისძიების ორგანიზატორებს კონკრეტული რეკომენდაციების დაცვა მოეთხოვებათ. რა რეკომენდაციები შემუშავდა კულტურული ღონისძიებების გამართვისთვის? რა გეგმები აქვს რუსთავის სახელმწიფო სპორტისა და ახალგაზრდობის განვითარების ცენტრს? პანდემიის პირობებში ჩატარდება თუ არა ფართომასშტაბიანი ღონისძიება რუსთავ ქალაქობა? ღია ეთერის კითხვებს რუსთავის სახელმწიფო სპორტისა და ახალგაზრდობის განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი გეგილი პარტელიანი პასუხობს. დღეიდან უკვე შესაძლებელია ღია სივრცეში ღონისძიების ჩატარება, რომ გითხრათ რა რეკომენდაციების დაცვით მოხდება ღონისძიებების ჩატარება. პირველ რიგში მნიშვნელოვანი არის, რომ დაცული იყოს დისტანცია, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი 200-ზე მეტი პირის შეკრება მაინც არ იქნება შესაძლებელი ღონისძიებაზე და რაც თავარია, ყველა ღონისძიება გაიმართება ჯერჯერობით, როგორც არის ნებართვა ღია ცის ქვეშში. თქვენ უკვე ახალგაზრდებს შეხვდით პროექტის ფარგლებში იდეის კონკურსი. ამ შემთხვევაში როგორ მოახერხეთ რეკომენდაციების დაცვა, როგორ მიმდინარეობდა შეხვედრები რა ფორმატში? ხვდებოდით არაუმეტეს 20 პირს, შესაბამისად ყველა ლოკაციაზე, სადაც შეხვედრა იმართებოდა, ჩვენ თვითონ მიგქონდა სავარძლები და სავარძლები განთავსებული იყო, რა თქმა უნდა, დისტანციის დაცვით, ანუ დაშორება იყო მინიმუმ 2 მეტრი. შესაბამისად, ყველა რეკომენდაციის გათვალისწინებით ხდებოდა ეს შეხვედრა. მაინტერესებს ახალგაზრდობის ცენტრს სამომავლოდ რა გეგმები აქვს, რა ღონისძიებების გამართვა შეიძლება ველოდოთ? ალბათ სახელმწიფო სპორტის და ახალგაზრდობის განვითარების ცენტრს მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის ის, რომ აი გადაწყვეტილებები მიღებულიყო და მხოლოდ ამის შემდეგ გვეზრუნვა სამომავლო პერსპექტივაზე, თუ როგორ უნდა წარმართულიყო ჩვენი საქმიანობა, ვინაიდან და რადგანაც უკვე გვაქვს ნებართვა ღია ცის ქვეშ გამოსამართ ღონისძიებებზე, ეს ჩვენთვის ნიშნავს იმას, რომ სექტემბრში როგორც წესი იცით, რომ იმართება რუსთავ ქალაქობა, შესაბამისად დავიწყეთ ფიქრი უკვე შეზღუდვების შესაბამის ფორმატზე, როგორ შეიძლება რომ გაიმართოს რუსთავ ქალაქობა და ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია ცნობილი მომდევნო 2-3 კვირის განმავლობაში იქნება უკვე. დაახლოებით რა ფორმატში ფიქრობთ, რომ ჩატარდეს რუსთავ ქალაქობა?
ყველა შესაძლებელი ფორმა, რაც შეიძლება იყოს, ეს არის გარეთ ღონისძიება, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ გავიმეორებ რეკომენდაციების გათვალისწინებით, თუ სხვადასხვა კონკურსები და ასე ვთქვათ, თამაშობები, რომელიც შეიძლება იყოს დასაშვები, ყველა ვარიანტი იქნება, ასე ვთქვათ, განხილული და შესაბამისად გამოყენებულიც. ბიუჯეტის ნაწილში მაინტერესებს დაახლოებით 10 თანხა შეიძლება გამოიყოს რუსთავ ქალაქობისთვის. ამ წუთას მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, ბიუჯეტის გადალაგება, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, თქვენთან ერთ-ერთ გადაცემაში ჩართვისას მაშინაც განმარტე, რომ პანდემიასთან დაკავშირებით სოციალური მიმართულება ძალიან გაძლიერებული ქონდა მუნიციპალიტეტს და გარკვეული ნაწილი ბიუჯეტის, ასე ვთქვათ, გადამისამართებული იყო სოციალურ პროგრამებში. შესაბამისად, ეხლა, რა თქმა უნდა, ასევე გაჩნდა ეკონომიები, იმიტომ რომ აქამდე ბევრი ხარჯი, რომელიც უნდა გაწეულიყო, ვერ გაიწია იმ შეზღუდვების გამო, რომელიც არსებობს. შესაბამისად, კონკრეტული ციფრის თქმა გაგვიჭირდება, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა გვესმოდეს, რომ ქვეყანაში არის ჯერჯერობით კრიზისი, რომელიც პანდემიით არის გამოწვეული და არც ჩვენ, ასე ვთქვათ, არ გავთამამდებით და შევეცდებით, რომ მაქსიმალურად დავზუგოთ, ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტის ხარჯები ამ მიმართულებით, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ღონისძიება ხარისხით, რაღაცა დაბალი ხარისხის უნდა მივიღოთ. ამიტომ ამ ორი კომპონენტის გათვალისწინებით რაღაც სიმბიოზს გამოვიყვანთ ისეთ, სადაც ხარისხი მაღალ დონეზე იქნება და დანახარჯები მკვეთრად შემცირდება. მადლობა. გადაცემის ამ ნაწილში საქართველოსა და მსოფლიოში განვითარებული სხვა მნიშვნელოვანი სიახლეების შესახებ გიამბობთ. მაქსიმუმ 2 მგზავრი პირბადე ღია ფანჯრები კორონავირუსის პანდემიის დროს ტაქსებს მუშაობა ახალი რეგულაციების დაცვით უწევთ. COVID-19-ის პრევენციისთვის დაწესებული შეზღუდვების ნაწილი მისაღებია ტაქსის მძღოლებისთვის, თუმცა მგზავრთა რაოდენობრივი შეზღუდვა მათთვის გაუგებარია. ერთ ავტომობილში 3 ადამიანის გადაყვანაზე დაწესებული შეზღუდვა საგანგებო მდგომარეობის დროს ამოქმედდა. რეგულაცია 23 მაისიდან ყველა ტრანსპორტისთვის გაუქმდა გარდა ტაქსებისა. წესის მხოლოდ ტაქსებისთვის დატოვება უსამართლოდ მიაჩნიათ თავად ტაქსების მძღოლებს. ისინი ამბობენ, რომ ასეთ პირობებში ფინანსურ ზარალს განიცდიან. შეიძლება 3 კლიენტი დღეს წაიყვანო. და ისიც თუ 3 არიან და 4 არიან ვერ ჩავსვა. ჯერ ისე მოგვიღობოლო ამ პანდემიამ 2 თვე და 10 დღეს სახში ვეგდე და ახლა კიდე 2 კაც ჩააჯინე მეტი არა ვიცი. შეცვლილია ეს რა, თუ სხვაგან შეიძლება ჩვენთანაც ვერ შეიძლებოდეს. მე ჩემი აზრი ესა. არასწორია ეხლა ხაშუაში წირო ადამიანი დავისვარა რა დასავდება. მარშრუტებში 20 კაცი ერთმანეთს გვერდზე და ტაქსმა რა დააშავა. გზავრიც ხო ცუდი, აი დაუშვათ 3 არიან, 4 არიან, ხო 2 მანქანით თუნ წავიდეს მაშინა რა. ხომეთ ხარც ეწევა. რა აზრია ახლა? 2 უკან მიჯდება თუ წინას იჯდება რაღაც ხო? ახლა ვისაც უნდა იხდეს, ვისაც არა და მიდიან, ზოგი 2 ტაქსი ჭერს, მაგრამ ისინი უფრო ზარალობენ. მთავრობის დადგენილების თანახმად კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით მგზავრს არ აქვს მძღოლის გვერდით ჯდომის უფლება. ტრანსპორტში ნებადართულია მაქსიმუმ 2 მგზავრის მოთავსება მხოლოდ უკანა სავარძელზე ერთმანეთთან დისტანციით. ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი ამბობს, რომ მსგავსი რეგულაცია საერთაშორისო პრაქტიკას ეფუძნება, თუმცა საქართველოში არსებული ეპიციტუაცია მისი გადახედვის შესაძლებლობას იძლევა. რამდენად კორონავირუსის პრევენციას ეს ნამდვილად აკეთებს, ეს ძნელი სათქმელია, მაგრამ მე თქმა მინდა რომ ძალიან ბევრი ქვეყანა იგივე წესს ახორციელებს. თუმცა ჩვენ თუ ვთქვათ არ ჩავთვლით ბოლო 2 დღეს ოდნავ მომატებას, ძირითადად ძალიან დაბალი ციფრები გვაქვს, როგორც აღახანია 2-3 შემთხვევა იყო სულ და თუნდაც ახლანდელი 8 შემთხვევა ძირითადად ყველა არის შემოტანილი და ქვეყნში გადაცემა არ გვაქვს. ალბათ უკვე შეიძლება თუ ასე გაგრძელდა ეპიციტუაცია ფიქრი ამ წესის შეცვლაზე და ჩვეულებრივ სტანდარტულ რეჟიმზე ტაქსების გადაყვანაზე, იმიტომ რომ ამ შეზღუდვას მაინც უკვე თითქმის დიდი მნიშვნელობა აღარ აქვს. პანდემიის პირობებში მანქანების რეექსპორტი განწირულია, აღნიშნავს გიორგი ვაშაძე. გადავადდეს მანქანების განბაჟების დრო 31 დეკემბრამდე. გადავადება გავრცელდეს იმ მანქანებზეც, რომლებიც შემოვიდა 1 მაისის შემდეგ და დაიწყოს მუშაობა იმ ქვეყნებთან, საიდანაც ძირითადად ჩამოდიოდნენ მანქანების მყიდველები. ასეთია პარტია ახალი საქართველოს თავმჯდომარის მოთხოვნები. მიეცით ავტომობილის ყიდვისთვის შემოსულ ადამიანს ეგრეთ წოდებული COVID პასპორტი, რომ უსაფრთხოება იყოს დაცული ჯანმრთელობის კუთხით ქვეყნის ეპიდუსაფრთხოება და შემოვიდნენ ეს ადამიანები და შეძლონ
მანქანების და ავტომობილების შეძენა ქვეყანაში. ეს არის ერთადერთი გზა, რითაც ჩვენ შეგვიძლია უშუალოდ და რამენაირად დავეხმაროთ ეკონომიკის იმ მიმართულებას, რომელიც უზარმაზარ შემოსავალს ტოვებდა ქვეყანაში და რომელიც ფაქტობრივად ტურიზმის სექტორის შემდეგ იყო ძირითადი შემოსავლის წყარო დღეს საქართველოში. შესწავლილია თუ არა ეს პრობლემა, იგეგმება თუ არა მანქანების განბაჟების დროის გადაწევა და მიმდინარეობს თუ არა მოლაპარაკებები ქვეყნებთან, საიდანაც ჩამოდიოდნენ ძირითადი მყიდველები საქართველოში. ამ კითხვებით ჩვენ ეკონომიკის სამინისტროს დაუკავშირდით, უწყებიდან პასუხი ამ დრომდე არ მიგვიღია. დღეიდან ღია სივრცეებში დასაშვები გახდა კულტურული ღონისძიებების ჩატარება, არაუმეტეს 200 ადამიანის დასწრება, 2 მეტრიანი დისტანციის უზრუნველყოფა, სანიტარული შესვენებები, სასცენოდ განკუთვნილი აპარატების დეზინფექცია, სასცენო სივრცის ბარიერებით გამოყოფა. ეს რეკომენდაციები აქვს ჟანდაცვის სამინისტროს კულტურული ღონისძიებების ჩატარებისთვის. ამასთანავე საბჭომ დღევანდელ სხდომაზე მიიღო გადაწყვეტილება ნებადართული გახდეს დახურულ სივრცეში რეპეტიციების ჩატარებაც. დღეიდან ნებადართული არის კულტურული ღონისძიებების განხორციელება ღია სივრცეში და საბჭოს დღევანდელი გადაწყვეტილებით ნებადართული ხდება რეპეტიციების განხორციელება დახურულ სივრცეში, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ კულტურული ღონისძიებების განხორციელება მოხდეს ღია სივრცეში. ყველა ღონისძიება უნდა განხორციელდეს ჟანდაცვის სამინისტროს მიერ დადგენილი პროტოკოლის შესაბამისად, სოციალური დისტანციის დაცვით და ზედაზღვარი თითოეულ ღონისძიებაზე იქნება არაუმეტეს 200 ადამიანისა. COVID-19 რეკომენდაციების დაცვაზე შემოწმებული კვების ობიექტებიდან ყოველი მესამე დაჯარიმდა. ჟანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით შემოწმებული 90 კვების ობიექტიდან 31 დაჯარიმდა. ობიექტებისთვის ჯარიმის ოდენობა 10,000 ლარია. ასევე უწყების ინფორმაციით 10 ივლისის მდგომარეობით ჟანდაცვის სამინისტროში დარეგისტრირებულია 42 ღია დახურული ტიპის აუზი, საუნა და აბანო, 105 სპორტულ-გამაჯანსაღებელი ფიტნეს ცენტრი. მათგან შემოწმებული 64 ფიტნეს ცენტრიდან მოთხოვნები 25-მა დააკმაყოფილა, ხოლო 30 შემოწმებული აუზიდან მუშაობის აღდგენის უფლება 17-მა მოიპოვა. გრძელდება შემოწმების პროცესი, როგორც ფიტნესის, ასევე სასტუმროების მიმართულებით და რომელთა ფუნქციონირება ნებადართულია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ შრომის ინსპექციის მხრიდან ისინი მიიღებენ დადებით შეფასებას. დღეის მდგომარეობით 1000 სასტუმროზე არის ნებართვა გაცემული და მათ შეუძლიათ ოპერირება და ასევე რამდენიმე ათეული აუზი და ფიტნეს დარბაზის საქმიანობა არის ნებადართული. კორონავირუსის გამო ქვეყნის მიღმა დარჩენილი საქართველოს მოქალაქეებისთვის დანიშნული სპეცრეისი ვარშავა-თბილისი დღეს შესრულდება. ავიარეისებს ავიაკომპანიები Wizz და MyWay Airlines ასრულებენ. მთავრობის ინფორმაციით, ბილეთის ფასი საქართველოს მოქალაქეებისთვის 200 ევროს არ უნდა აღემატებოდეს. ამ დროისთვის საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციით, ივლისში რეისების შესრულება ბარსელონიდან, რომიდან, პარიზიდან და ათენიდან იგეგმება. ამ ქვეყნებს შორის არ არის გერმანია, რომელიც მიმართულებითაც სტუდენტები რეისების დანიშვნას ითხოვენ. ივლისში შესრულდეს გერმანიის მიმართულებით რამოდენიმე რეისი ბილეთის ადეკვატური ღირებულებით. ამ მოთხოვნით სტუდენტებმა ეკონომიკის მინისტრს მიმართეს. როგორც ერთ-ერთი სტუდენტი გვიყვება, მას რამდენიმე თვეა გერმანიიდან სამუშაო მოწვევა უკვე მიღებული აქვს, თუმცა რეისები ამ მიმართულებით ჯერ კიდევ არ არის. შოთა ლელაძის თქმით, სტუდენტები 3 თვის განმავლობაში 3000-დან 4000 ევრომდე თანხას გამოიმუშავებენ, რასაც სწავლის გადასახადში ხარჯავენ. სტუდენტური დასაქმება წარმოადგენს ჩვენთვის სტუდენტებისთვის მნიშვნელოვან შემოსავლის წყაროს. ჩვენ ამით ვახერხებთ გადავიხადოთ ჩვენი სწავლის ფული, დავიკმაყოფილოთ საბაზისო საჭიროებები. ჩვენთვის პრობლემას წარმოადგენს საზღვრის გადაკვეთა. წესით უკვე ივლისის თვეში სტუდენტების უმეტესობა 90% თითქმის უნდა მიდიოდეს გერმანიაში, მაგრამ აგვისტომდე თითქმის არანაირი ინფორმაცია არ არის ფრენების შესახებ. მოწვევები გვაქვს უკვე მიღებული, ჩვენ გვაქვს ხარჯი გაწეული იმისათვის, რომ ეს მოწვევები მიგვიღო. აგენტების დახმარებით დასაქმებლებს დაკავშირებოდით, სტუდენტების ნაწილი გერმანულით ემზადებოდა, ხარჯები გაწეული აქვს სტუდენტებს და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამ ხარჯების დაფარვაც მოახერხონ სტუდენტებმა. საქართველოში დაბრუნებული მოქალაქეებისთვის კვლავ სავალდებულოა 14 დღიანი საკარანტინო პროცედურის გავლა. ბოლო 24 საათის განმავლობაში ოფიციალური მონაცემებით საქართველოში კორონავირუსის 9 ახალი შემთხვევა დადასტურდა, გამოჯამრთელებულთა რაოდენობა კი არ შეცვლილა. როგორც თბილისის ინფექციური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორი განმარტავს, 9 შემთხვევა იმპორტირებულია. 9 ახალი დადასტურებული შემთხვევა, ყველა გახლავთ შემოტანილი, არო იმპორტირებული. ყველას დიაგნოსტირება მოხდა საკარანტინო სივრცეში.
ამ ცხრიდან 5 გახლავთ სატვირთო ავტომანქანის მძღოლი. ოფიციალური ინფორმაციით საქართველოში COVID ცენტრებში 151 პაციენტი მკურნალობს. სტოპ-კოვის მონაცემებით ინფიცირების დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა 995-ია, გამოჯამრთელებულთა რაოდენობა 857, გარდაცვლილთა საერთო რიცხვი კი 15. გადაცემა ამით დასრულებულია, მადლობა რომ გვიყურებთ. უსმინე შენი ქალაქის რადიოს FM 97.8. კროკობეცე ახალ სამაგიდო თამაშებში გრანდიოზული უფასო ტურნირების სერია დაიწყო. ჩაერთე ყოველდღიურ უფასო ტურნირებში 12 საათიდან 23 საათის ჩათვლით. ყოველ საათში ერთხელ. კროკობეცე.com. გაერთე უსასრულოდ. კროკობეცე ახალ სამაგიდო თამაშებში გრანდიოზული უფასო ტურნირების სერია დაიწყო. ჩაერთე ყოველდღიურ უფასო ტურნირებში 12 საათიდან 23 საათის ჩათვლით. ყოველ საათში ერთხელ. კროკობეცე.com. გაერთე უსასრულოდ. უსმინე შენი ქალაქის რადიოს FM 97.8.